პრემიერა იყო მესამე სეზონის. ანუ ძალიან გვაინტერესებს, მოგვიყევი. კი ბატონო. კი ბატონო, მეც მაინტერესებს. რა ხდება მესამე სეზონში ცვალებადი ნიშნების? სავსე დარბაზი ნამდვილად იყო. კი, გადაჯეჯგვილი. კი. წელიწადს ნახევარი გველოდებოდა მყურებელი, სანამ ეს დღე დადგებოდა, მაგრამ საპატიო მიზეზების გამო გადაღებები შეჩერდა. ბატონო, ვიცით ეს მიზეზები რაც. კი. რა მიზეზები იყო კი, მაგრამ. ნეტა რა მიზეზები იყო? ნეტა რა მიზეზები იყო? მიზეზები? კი, საბოლოოდ ძლივს დავასრულეთ, რუსკაც შემოგვემატა გაგრძელების შემდეგ. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის რუსკასთან. ეს თავისით შემოგემატათ თუ თქვენ შემოიმატეთ? შემოიმატა. მაიკომ შემომტენა. კი. ჩვენთან თავისით შემოვემატათ თუ თქვენთან რა ხდება? ჩვენ შემოვემატეთ. ხო, პრემიერა შედგა. წინ, აი წელიწადნახევრის წინ რაც გადავიღეთ, მაგას ვუყურე მეც პირველად და არაფერი არ მახსოვდა და სხვათა შორის პირველად დავრჩი ნასიამოვნები, ხა ძალიან რთულია, როცა უყურებ სერიალს ან ფილმს შენი შესრულებით, რომ რამე სიამოვნება მიიღო, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ყოველთვის დაძაბული ხარ და არ მოგწონს და ეს პრემიერა მესიამოვნა და მართლა ძალიან ფერადი და მე მგონი საქართველოში არ მახსოვს საზღვრებს გარეთ სერიალი. არსებობს? საზღვრებს გარეთ გავედი. გერმანიაშიც გადავიღეთ ჩვენ მესამე სერია. თვითონ ანუ მე მეგონა ეს კიდევ არა, ეხლა მაგდენი ჯერა, იმედია ეგეც იქნება. თქვენ სამეგობრო წახვედით კი, ოთხეული წავედით მესამე სერიაში გერმანია იქნება.